მინდა განვაცხადო ყველას გასაგონად, რომ რაც თქვენ მოისმინეთ, რაც ხალხ საზოგადოება მოისმინა, ეს იყო აბსურდული და ყოველგვარ ზღვარს გაცდენილი სიცრუე. რეალობასთან არანაირი საერთო რო არ ჰქონდა. ამ გოგონა მართალია ექსპერტიზა, როგორც მანდო ამბობდნენ, რომ გამოძების გვერდის ავლითო, ნებისმიერ მოქალაქეს აქვს უფლება ჩაატაროს დამოუკიდებელი ექსპერტიზა. მითუმეტეს მაშინ, როდესაც მხარესთან გართულებული ქონდა ურთიერთობა, როდესაც ქვეყანა ინგრეოდა, როგორ უნდა მომხდარიყო ეს შეხმათკბილებულად, გამოძიებამ თავისთავად ჩაატარა დამოუკიდებელი ექსპერტიზა. აბსოლუტურად დაადასტურა იგივე, რაც დამოუკიდებელ ექსპერტიზაშია მითითებული. და უბრალოდ ერთი მომენტი, აი, წელწაღებული ხავს ეჭიდებოდა, რომ მხოლოდ ეს შეიძლება თქვა მაგათზე და ამ განცხადების შემდეგ მე არც ვაპირებ იმ ადამიანების ამდენად აბსურდულ და შეურაცხმყოფელ გამოსულებზე პასუხის გაცემას. უბრალოდ მე არ მადარდებს ჩემი პიროვნება, მე ჩემი ინტერესის 18 წლის გოგონას პირადული ღირსება მაინტერესებს და მინდა დავიცვა და დავიცავ კიდევაც ბოლომდე. მას სურს მხოლოდ თავის დაცვა და მისი დარღვეული უფლებების აღდგენა სასამართლოს გზით.